საათი და 100 წუთი ხდებოდა. ნაწერთა დეპარტამენტში, სადაც უინსტონი მუშაობდა, ოთახებიდან სკამები გამოჰქონდათ და დარბაზში დიდი ეკრანის წინ აწყობდნენ. სიძულვილის 2 წუთეულის დრო იყო. ის ყველაზე გახმაურებული ნაშრომში 1984-ში ორველს აქვს ტოტალიტარული სისტემის მართვის ერთ-ერთი მეთოდა დაღწერილი ზიზღის 2 წუთი, რაც გულისხმობს, რომ მოქალაქეები სისტემატიურად ესწრებიან მასობრივად რაღაც ჩვენებებს, სადაც ნაჩვენები არის მტერი, საბრძოლო შეტაკებები, მათი ძალადობა და გამოდის ძირითადი მტერი გოლდსტეინი, რომელიც ესე პარტიას ებრძვის, უნდა დამხობა და ამ დროს ხედავთ, რომ ნაწარმოებში ამ დარბაზში მყოფი ხალხი იწყებს რაღაცა ეს კულმინაციური მომენტი არის, იწყებს გინებას, სისტემურ მდგომარეობაში ვარდება. გადის კადრები ეთერში, დაუბრუნდეთ პირველ კადრს, რომელსაც მაყურებელი ნახავს კიდევ ერთხელ ეთერში და თან რომ განმარტოთ, როგორც ხედავ 08 რიცხვით არის, ანუ აგვისტოზე არის საუბარი ყოველ შემთხვევაში ამ კადრებში კონკრეტულად. თან რომ განმარტოთ აი ამ კადრებში რა ხდება. მეორე წუთში სიძულვილი უკვე სიგიჟეში გადაიზარდა. მაყურებლები ადგილებზე ხტუნავდნენ და მთელი ხმით ღრიალებდნენ, რათა როგორმე ჩაეხშოთ ეკრანიდან მოკიკინე ეს ჭკუიდან გადამყვანი ხმა. ბოლოს, როცა ეს გოლდსტეინის მას სურათები გადის, შემოდის პარტიის ლიდერი, დიდი ძმა და ამ დროს ხალხი მშვიდდება და იწყებს ერთიანად სიმღერას თუ წამოძახოს Big Brothers სკანდირებენ. რას გადავრჩით? როდესაც პოლიტიკაში შემოვიდა ბიზინა ივანიშვილი და ეს ხელისუფლება დაამთავრა, დროებაზე არ გაჩერდებოდნენ მათ რაც გააკეთეს. როცა უყურებ ამ ფსიქოტიპს ამ კადრებში, იქ კიდე ბედნიერი უნდა ვიყოთ, რომ მხოლოდ 20% ჩააბარა ამ კაცმა და მისმა რეჟიმმა რუსეთის ფედერაციას, რომ მხოლოდ რამდენიმე ასეული პატიმარი მოკლეს და არა ათასობით პატიმარი, რომ მხოლოდ რაღაც 10000ობით კაცს წაართვეს ქონება და არა 100000ობით ადამიანს და შემდეგ. მე მგონი ბედნიერები უნდა ვიყოთ ამით. აქაც ყველაფერი ორველისეული თანმიმდევრობითაა, სადაც მიშას გაშავება იქვე ივანიშვილის ქვეყნის გადამრჩენად წარმოჩენა. 10 წლის განმავლობაში ქართულ ოცნებას მთავარ ტრად ყავს წარმოჩენილი ნაციონალური მოძრაობა და კონკრეტულად მიხეილ სააკაშვილი და ამ 10 წლის განმავლობაში ის ცდილობს, რომ ამ პარტიის და ამ პიროვნების რაღაცნაირი ზიზღი ამ პარტიის და პიროვნების მიმართ მის ამორჩეულში 1 გრამიტაც არ შემცირდეს. შიშის ფონზე აგრესიის მობილიზება და მტრის ხატი, ამ ორის გარეშე ტოტალიტარული სახელმწიფოები არაშენებულა. 9 წლის განმავლობაში სააკაშვილისა და მისი პარტიისადმი სიძულვილის კულტივირების საკუთარი რეკორდი ივანიშვილმა ბოლო 1 წელში მოხსნა. ფაფის ჭამის კადრები, თრევის კადრები, მასზე ძალადობის კადრები, ციხის საგნის კადრები და ბოლოს საავადმყოფოს პალატის კადრები. დაჭრილი ამორჩეული და საკუთარი სცენარის მიხედვით დამონტაჟებული პირადი ხასიათისა და ღირსების შემოხავი. წლის ხაზე როცა საუბრობთ, დაწყებული ანტიკური პერიოდიდან ყოველთვის, როდესაც სახელმწიფოს კრიზისი ხდებოდა ხოლმე წინ, ის ცდილობდა, რომ რაღაცა მისრები გადაეტანა და ეს წლის ხატის ელემენტის შემოტანა ყოველთვის ძალიან ნაცადი ფაქტორი არის, ისევე როგორც მაგალითად პური და სანახაობა, რომელიც რომის იმპერიიდან მოყოლებული ძალიან ქმედითი ინსტრუმენტი არის პოლიტიკოსების ხელში, ხო? მაგრამ დღეს ახლა ჩვენს გარემოცვაში და ჩვენს კონტექსში ქართული ოცნების თამაში ერთ-ერთი ჩიგავს ის იმას, რაც საკეთებს თქვა ვლადიმერ პუტინი დღეს რუსეთში, როდესაც მან შექმნა წლის ხატი დასავლეთისგან, შექმნა წლის ხატი იმ არასამთავრობისგან, რომლებიც ამ დასავლეთის აგენტებად არიან მოხსენიებული და ასე შემდეგ. და რასაც დღეს უყურებთ ქართული ოცნების მომავალი გეგმები და მათი რიტორიკა, ერთ-ერთი ემთხვევა რუსეთის რიტორიკას. ამიტომ ცალსახად დასავლეთი არ არის ის პოლიტიკური ველი, სადაც ქართული ოცნება საკუთარ თავს მოიაზრებს და შესაბამისად ერთადერთი ალტერნატივა მისთვის არის ავტორიტარული ტიპის სახელმწიფოები. მე უბრალოდ მჯერა, რომ ისინი ამას ვერ შეძლებენ. დასავლურ პოლიტიკურ ველს ქართული ოცნება კარგახანია გაემიჯნა. ევროპარლამენტმა და მისმა დეპუტატებმა კობახიძე ზარქუა ყაველაშვილის მოსაწონი ვერაფერი ქნეს. დემოკრატიას განვითარებას და თავისუფალ სასამართლოს კითხოვენ. არც ერთი ზემოთ ჩამოთვლილი ქართულ ოცნებას არ აწყობს. შესაბამისად არც ევროკავშირი აწყობს და ამას ღიადაც ამბობენ.
ევროკავშირში გაწევრიანებასა და სააკაშვილის პატიმრობაში წამებას შორის მართველი პარტია არჩევანს ამ უკანასკნელზე აკეთებს. თუ ეს კონკრეტული სისხლის სამართლებრივი დანაშაულს ვაყენებთ კითხვის ნიშნის ქვეშ, სტატუსის მიღებასთან არ მიღებასთან დაკავშირებით, თუ ეს დამოკიდებულება თავისთვის დაიტოვონ, ეს არაფრის მომცემი სტატუსიც მაშინ. ამათ რო გადავლებ თვალს, აი იგივე ამ ევროპარლამენტარებს არც ერთი არ გამოირჩევა, არც ასეთი რაღაც განსაკუთრებული განათლებით ან ბექგრაუნდით და ასე შემდეგ, ხო, განსაკუთრებული წარსულით, ინტელექტით და ასე შემდეგ. Ну, ეს ადამიანები უბრალოდ არ ცხონენ ევროპას. Კოცური პროპაგანდა საბოლოოდ ევროპარლამენტარების ინტელექტის დაწუნებამდე დავიდა. მანამდე ნაცობა, ომში ჩატრევის მცდელობა და ათასი უბედურება დაბრალდათ. და რაც უფრო გამალებით ითხოვს დასავლეთის სააკაშვილის სამკურნალოდ გადაყვანას, მით უფრო აქტიურდება ქართული ოცნების ზიზღის ფრქვევის კამპანია. რიქში ვიტყურა იმ ადამიანს, ვის კადრებსაც აი ესე მასიურად აღწელებენ, ეს არის ფსიქოლოგიური წარმოება იმ ადამიანისთვის, რომ ესე იგი ფაქტიურად რას არ უნდა ვაკეთებ და გაშიშვლებული ვარ სრულიად, ხო? და ყველა ჩვენ წართავი წარმოვიდგინოთ, ეს არის ძალიან ძიმე საყურებელი. ფსიქიატრი გვიდასტურებს, რომ ეს წამება, რაც შეეხება სამართლებრივ განზომილებას, წამება და არასათანადო მოპყრობა სამართალში დიდი ხანია მხოლოდ ფიზიკური იარაღით წამებას აღარ ნიშნავს. წამება არის მიჩნეული ძლიერი დამცირება ღირსების შელახვა, როდესაც სულიერი ტკივილი იმაზე დიდ ზიანს აყენებს ადამიანს, ვიდრე ფიზიკური ტკივილი მიაყენებდა. ეს ამამბის ერთი ძალიან მნიშვნელოვანი და მთავარი მხარეა, თუმცა არის სხვა განზომილებაც. ამ კადრებით ორი ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცა ხდება. ერთი, რომ ნერგავენ სერიოზულ შიშს, ხო, რომ აი ესეთ მდგომარეობამდე შეიძლება მიიყვანონ ადამიანი, ხა ვისაც მორალი აქვს და ზნეობა იმისთვის, აი ამის ყურება არის ძალიან ძიმე, იმიტომ რომ ხედავს, რომ აი აი ამ ზომამდე შეიძლება დაგამცირონ, ხო, და მე მიჩნდება შიში და იქნება აი ამან გამაჩეროს. ის ადამიანი, რომელშიც არის ეს შურის ძიება ემოციურ დონეზე, შენ ამ უმას ვივებ კიდევ და კიდევ უფრო უძლიერებ და რა არის ეცეც საინტერესო რომ შენ კი მას კი არა კმაყოფილებ ამითი არაბეთ კიდევ უფრო უძლიერებ შურისძიების გრძნობას და ეს ტრიალებს და აი სწორედ აი იმ ინსტინქტის გააცოცხლებას გააქტიურებას შურის მაძიებლური ინსტინქტის რომელსაც დესტრუქციული ინსტინქტი აი ამის გააქტიურებას იწვევს ამ მეორე ნაწილზე ეს არის დათრგუ მათი დათრგუნვა რომ აი ნახე აი ამ ასეთ ადამიანს რომელსაც აქვს იმის უნარი რომ აღიქვას რომ ეს რა საშინელება ხო კი არ ტკბება ამეთი და სიამონებას კი არ აღებს არამედ ამ როგორც საშინელებას ისე აღიქვას ხო შენ ამაში კიდე შიშს აღვივებ რომ აი შენს შეიძლება იგივე დაგემართოს თუ აი ესე წინააღმდეგობას გაუწევ ხო ანუ ერთ ნაწილს თგუნავ მეორეს ახელებ და ფაქტიურად შედეგს აღწევ იმითი რომ ნაწილი, რომელიც ამას ყოველზე წინააღმდეგება, კიდე უფრო უსუსურად გრძნობს თავს. გვერდით რომ გადავდოთ დემოკრატია და ამ ქვეყნის დასავლური მომავალი, რომელიც ოცნებამ დიდი ხანია ისედაც გადადო, მათ შორის ამ კადრების გავრცელებით, როცა მკაფიო მესიჯი გაუგზავნა დასავლეთს, რომ ევროკავშირს არ ვიმსახურებთ, კიდე ვინ შეიძლება ყოფილიყო ამ კადრების ადრესატი? ამ ვიდეოს ადრესატი შეიძლება ყოფილიყო ყველა, დაწყებული ვლადიმერ პუტინით, რომელიც აბა რაშვებით ბიჭებოდა, აგერ ჩვენ დავიჭირეთ თქვენთვის არასასრული ადამიანი და ესე დღეში ყავს, უბრალოდ მამი ბლობა რუსეთის მიმართ ერთი ივანიშვილი შეიძლება მეორე იყოს საკუთარი ამორჩეველი რომელმაც რაღაც განინ გაიხარა რეალურად გაბრაზებული ხალხი რომელიც არსებობს ამ ქვეყანაში მათთვისაც შეიძლება ყოფილიყო ოპოზიცია და შემდეგ ასე შემ მგონია რომ ის რაც გააკეთეს ბევრი მრავალმხრივ საზიანო შეიძლება აღმოჩნდეს და ამას დაგვანახებს მომავალი მაგალითად პირველ რიგში იმისთვის რომ შესაძლოა ჩვენზე არის ზეწოლა ისედაც თქვა დასავლეთი გეუბნება რომ ამ ადამიანს თქვათ მოიქეცი და ამ დროს ესეთ კადრებს აფცელებ ელემენტარულად უნდა იცოდე რომ ზეწოლა უფრო გაძლიერდება. ან ამას განზრახაკეთებდნენ, ან უბრალოდ ძალიან ძალიან სულელური სვლა იყო. მათ, რავი, თუ აირჩიეს რომ ისი რაღაცა X პროცენტი ამომრჩეველი გაეხარებინათ, ცოტა ხნით სამაგიეროდ მიიღოთ ევროპისგან უფრო მეტი ზეწოლა, ძალიან სულელური არჩევანი არის და თუ განზრახაკეთეს, ნუ ისიც შედება პრინციპში მათ რუსულ პოლიტიკაში. მესამე პრეზიდენტის პალატის კადრების გავრცელებას პოლიტიკური სამართლებრივი და მორალური განზომილების გარდა კიდევ ერთი მნიშვნელოვანი პროპაგანდისტული სიმღერა აქვს და არა მხოლოდ ადგილობრივი შავი პიარისტვის ამ კადრებმა საწვავით რუსული პროპაგანდაც მოამარაგა, რომელიც დღითიდღე სულ ზღაფავს. თუმცა ბუნკერში გამოკეტილი დიქტატორის პროპაგანდის მანქანა სააკაშვილისთვის, რომელსაც ერთი ადგილით დაკიდებას დაპირდა, ყოველთვის იცლის.
новая серия в уголовно-клинической эпопее. В главной роли Михаил Саакашвили. Дважды Саакашвили падает с кровати. Как он это делает? Театрально-показательный процесс. Он то трясется, как припадочный, то сползает с кровати, и медсестра бессильно удержать почти двухметрового пациента. Стили дацулия, симуляция, агрессия, электросигареты, медитептан дамокидебулеба, сиги жезе минишнеба. Зустат исе, рогорт сам тавробо комментарепса ту пропагандаши. Весами президенты Геррари Саакашвили. Михаил Саакашвили арис пируэлей, плэль да диктатор. Сейчас далиос да, арда икрепсон, значит, сан мардален мартивия, хо? Хан логиндан вардеба, хан эмоции урат гамо хатаус, хан вице эмса хуребия, силбен гверчи даудгнен. Имазе рогор зала тупста, рагац, рагац, да, рагац. Диагностикуру критерию мягко, а мы сейчас достаточно тебя до полного методология охлаждать. Тумцарати бригадес арт-картуэлида арт-утсхуэли специалисты письмо со зребеби а интересепс. Холод тютон гагадепс чешмаритебас. Ай атаскрасот хмедзда отхши чешмаритебис сам министрот арис. Ромасат схвасагит хептан иртад ахали амбебида сазугадуе бриви гарто байхеба. Бригадис утсхебас эссахели намдула дамшондебода. Атаскрасот хмедзда отхши шуидобис сам министрот арис. Ромелит омиссагит хебитарис дагавебули. Тумца სხვა სიუჟეტის თემა. ბრეგაძეს საკუთარი ექიმები ჰყავს, რომლებმაც 7 თვეა პაციენტის ჯანმრთელობის მდგომარეობას ვერაფერი გაუგეს და საკუთარი ფეხით კლინიკაში შესული ადამიანი სპეციალურ გადაადგილებისათვის საჭირო მოწყობილობას მიაჯაჭვეს. ვერც თავად იგებენ და არც უცხოელი პროფესორებისა და ექსპერტების მოსაზრებებით ინტერესდებიან. უცხოელ ექსპერტებს რაც შეეხება, ისინი ჩვენთან კომუნიკაციაში არ შემოსულან, მათ თავიანთი დასკვნები გამოიტანეს და მათი დასკვნები ოფიციალური მე არც მინახავს. ზიზღის ფქვევის 10 წლის თავზე ქართულმა ოცნებამ და ივანიშვილმა დიდ ძმას აჯობეს და სიძულვილის 2 წუთეულის საუკეთესო ტრადიციებში სიძულვილის 10 წუთეული შემოგვთავაზეს, რასაც თან დააციეს სამთავრობო მედიებისა და ტროლბოტების მთელი ამალა. სიძულვილის 2 წუთეულის მთელი საშინელება ის კი არისო, რომ მაყურებელს ამ პროცესში მონაწილეობას ავალდებულებდა, არამედ ის, რომ შეუძლებელს ხდიდა მასში ჩაურთველობას. ნახოთ რა რიც სრულდება. Сцена, и все кастор, да, ну, ჯავდებული თანს აქვს სპორში არის რომ პალატაში დაიწყო მას მეერე როდესაც მან მიიღო ინფორმაცია ეს გიჟი გინდათ კიდე ქვეყნისათვის მე პერსონალი შემეწოდა გუნდში რა გიჟუაც იყო ის გიჟუა დარჩა მართლაც რა სამარცხვინოა მიმდევრებიც ასეთი ხავს შიზოფრენისტები ამ არანორმალურ ეს ჩვენი ქვეყნის მთავარსარდალი ფსიქიატრიული პაციენტია რა უნდა იქ სადაც ახლა ყავთ გადაიყვანე ეს ადამიანი არის ბოროტის სიმულიანტი ამას უნდა გადავაყოლოთ ქვეყანა მადლიზა გადავრჩით ამ გიჟის მართველობის დროს სწორედ ეს არის ძალიან გავრცელებული პრაქტიკა. ადამიანი გამოკავს წობიდან, მე გაბრაზებულ ადამიანს გადაუღებ ვიდეოს და ამბობ, რომ გაბრაზებულ ადამიანზე ამბობ, რომ არის არ არის ნორმალური. ხო, მე მგონი ნებისმიერ ადამიანს რომ გამოდის წობიდან, ის იქცევა არა შეიძლება არადეკვატურადაც გამოიყურებოდეს. თუმცა მითუმეტეს არ ვიცი, რატო არის ეს ამ მდგომარეობაში, რა უძღოდა ამას წინ და რა არის ამის მერე. ხო, არის ზემოქმედება ადამიანზე და ეს იყო ძალიან კარგად სხვათა შორის შესწავლული თავის დროზე ძალიან კარგად გამოიყენებოდა, როდესაც არასასრული ადამიანების განეიტრალება უნდოდა სწორედ ასე, რომ მიეყვანა და რომ ადამიანს დაეკარგა წონასწორობა და მისი ქცევა გამხდარიყო არაადეკვატური და მე ამ არაადეკვატურ ქცევას არ ქმნოდა რაღაც ფსიქიატრულ დიაგნოზს და შესაბამისად წარმოშედა, რომ ეს იყო ფსიქიურად დაავადებული ადამიანი. ხო, ამის უამრავი შემთხვევაა. ერთი რომ ფსიქოლოგიურ ზემოქმედება, ანუ მიყავს ამ ზომამდე, ხო? და მეორე შეიძლება ყოს მედიკამენტური ან რაღაცა ნივთიერებების ზემოქმედებაც, ესეც არ არის გამორიცხული. Ну, ესეთი პრაქტიკა არის.
არსებობდა ყოველ შემთხვევაში საბჭოთა პერიოდში და სამწუხაროდ სხვაჭერს არც თუ ისე დიდი ხნის წინ რუსულ ფსიქიატრიაშიც რამდენიმე ესეთი შემთხვევა აღიწერა. ფსიქოლოგიური ზემოქმედება უშუალოდ ან მაგალითად ისეთ ხა მე რა შემიძლია ხა ძალიან თვალში მოხვდა ისეთ პირობებში თქვა ძილის დეპრივაცია ხო როდესაც შემძინავს ისეთ საწოლზე სადაც ვერ ისვენებ ხო მოკლია რაღაცა ვიწროა გაგავთავებად ვარდები იქიდან ფაქტიურად მოსვენება ხო და ძილის დეპრივაცია ძალიან სერიოზულ შედეგებს იწვევს. რუსულ ქართულ ოცნებისეულ პროპაგანდას კადრების გამოქვეყნებიდან რამდენიმე დღის შემდეგაც კი საკუთარი თავი არ ამოუწურავს. დამცირების დაცინვის და გაშავების ნიაღვარი ყოველდღიურად კვებავს მმართველი სისტემის ძალაუფლების შენარჩუნების მთავარ საყრდენს. შესაძლოა ისე რომ ამას ხალხი ვერც კი აცნობიერებს. იგივე საფრთხეს ორველიც, რომ მიუხედავად იმისა, რომ ყოველდღე ისინი უყურებდნენ ოპოზიციური ამ ლიდერის კონსტანტინის დამცირებას, ზიზღი არ ცირდებოდა და ეს არის ალბათ ჩემთვის ყველაზე მთავარი შეკითხვა ქართლოსების ამორჩევლისთვის, რომ ხომ შეიძლება დაფიქრდნენ, რომ როგორ ხდება 10 წლიანი აი ესეთ აბუჩა დაგდების დაცინვის კადრების გამოგდების და ასე შემდეგ როგორ ხდება რომ მიუხედავად ამისა მათი ზიზღი არ ცირდება სააკაშვილის მიმართ არ ცირდება ნაციონალური მოძრაობის მიმართ ხომ არ არის ეს უბრალოდ манипуляция და ჩემ პასუხი რა თქმა უნდა არის რომ კი რა თქმა უნდა ეს არის манипуляция სამწუხარო ამ ამბავში არის ის რომ საუბარი არის პოლარიზაციაზე და ეს არის ერთ-ერთი ის მოთხოვნა რაც ევროკავშირმა ჩვენ წაგვიყენა და წესით ეს პრობლემა უნდა მოაგვაროს ქართულმა ოცნება მართულმა პარტიამ თუმცა ისევ და ისევ ვინაიდან პოლარიზაცია ეს არ არის უბრალოდ ხარბეზი არამედ მათი მართვის მეთოდი შეუძლებელია რომ ის დაინტერესებული იყოს მის მოგვარებაში და ესეც რომ არ იყოს თუ ნაცებზე წინა ხელისუფლების ბოროტებაზე და სიძულვილზე არ ილაპარაკებს რა უნდა შესთავაზოს ხალხს თუ ქართული ოცნება დღის წესრიგიდან ამ ელემენტს გააქროს ხალხთან საქმეზე ლაპარაკი მოუწევს ამ მრჩევლისთვის რეალური საქმისა და ქმედებების ჩვენება რაც ბევრად მეტ რესურსს მოითხოვს ვიდრე ზიზღით სავსე სიუჟეტები და გამოსვლების სამთავრობო არხებზე ქართული ოცნების ზიზღის თესვის ბოლო კორიანტელში ერთი რამ დამაკლდა 1984-ში სიძულვილის კვირეულისათვის გაწეული ეკონომიის ნიშნად დენს დღისითაც თიშავდნენ ამ კვირაში ელექტროენერგია და განათებები მშვიდობის ქალაქში არ გათიშულა. Thank you.